Hi guys, ბოდიში რაღაც ვიდეო წავშალე და ხო. მოკლედ დღეს იქნება ტუკა პუკას part თუ არ ვცდები მესამე. და ძალიან გთხოვთ, რომ ვაიმედე ხო დამაგროვოთ, გამაწეროთ. ძალიან გთხოვთ, რომ მოვუგოთ მიანეს. მოკლედ ხო და მგონი რაღაცეები თუ არ ვცდები შევცვალე თუ არა. ეხლა ვარ მეორე სართულზე, ის ჩემი გოგონები ვარჯიშობენ. აი ენით რო არის რაღაც ის კაპიტანი მაგას ვაკეთებ და ვაიმე, ზარი გაირეკა უკვე მაგადამ. ჩვენ ხო მოვიტყოთ, რომ ვითომ ვარჯიში გვაქვს და არ ჩავიდეთ. ძალიან მშვენიერი, მაგრამ ვაიმე, რა შესვენების ზარი ყოფილა, ბიჭო, რა დებილები ვართ. აი მაშინ წავიდეთ დროზე. ჩვენ ხო გაკვეთილი გამოგვიშვა მასწავლებელმა. ხო? ხო და მაგიტომ დაირეკა მერე ზარი და ჩვენ იმის გვეგონა. ხო და ძალიან კარგი ბუფეტში ჩასვლას მოაწევდა ვჭამოთ რამე. არ გვინდა რა ჭამო, არ მშია ეხა, არც მე. მე მშია. გოგო არ შეიძლება ბევრი ჭამა, ხო იცი? ესე ხო. ბოდიში. ვაიმე, რატო არ შეიძლება ვითომ? გოგო, ჩირლიდერები ვართ, განა ეხა უნდა ჭამო შაურმები და რაღაცეები ხორცეული. მინდა. ეხა პატარა ბავშვი ნუტი ეხა არ შეიძლება მარტო სალათები უნდა ვჭამოთ, კარგი. და ეგეც 1000-ში ერთხელ. ვაიმე და 1000-ში ერთხელ რომ მოვკვდებით შიმშილისგან. მე რა ჩემი ბრალია მე და აუ ეხა ვსო მორჩა. საჭმელზე აღარ ილაპარაკოთ. არ დაასრულო. კარგი. უბრალოდ წავიდეთ გაკვეთილზე. სანამ ჩვენ ვლაქლაქებით გავიდა დასვენება, ხო ხედავთ? გეთანხმები? გავიდა დასვენება. მაგრამ აბა რა მაინც ხო? წავიდეთ გოგო. აბა გიტარა დავა. წავედით. აი. გოგოებს გამოვთოთ. ამ ტუალეტში შევიდეს. ჯერ. აუ, ტუალეტში. ტუალეტში რა უნდა მინდოდეს? თქვენ ხო კარგად ხართ? რა შეჭერება ტუალეტი? აუ, არაფერი რა შევიდიდო. წავედით. წავედით რა, დამელოდეთ აქ. გოგოებო. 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 ვაიმე გოგო. გოგო რა მოდი დოდო. მე აგი მოგიფიქრეთ რაღაც მომენტს. ამჭირდება შენ მოგქობი, შედი და კარგი, თქვენ ჩემი ვიდეოები. ხო, დღეს ცოტა გაღიზიანებული ვარ და არ შეიმჩნიოთ. აი. წავედით გოგოებო. აუ, აქ რატო ამოვედით? აი, სულ შენი ბრალია რა, ელენე. ვაიმე, რა ჩემი ბრალია? დიახაც რომ შენი ბრალია. რატო დაეტივე მესამე სართულს, რომ მაინცა და მაინც ბუფეტში ამოსულიყავი, ხო? კი, არა. ვაიმე, აუ ეხა გაჩუმდით, მე მშია. შენც ემა და შენც მარი. ოჰ, რატო უნდა გავჩუმდოთ ვითომ? არაფერი, წამოდი ახლა ვჭამოთ დროზე. თუ მოდიხარ, რა ჩვენ არ შევჭამთ. უკაცრავად გაგვატარეთ თუ შეიძლება, ვაიმე. გაგვატარეთ, ბებერო. ბებესთვის ეძახიშე მაიმუნო. ვაიმე, მაიმუნი რო არ ვარ, გაეთრიე. ახლავე ორიანს ჩაგიწერ. შემეშინა. ე ორიანი ჩამწერე გინდა ხუთიანი რა. პაკა. წავედი ორიანი უნდა ჩაგიწერო. ჩაწერე. ხო, უნდა ჩაგიწერო ორიანი. სად არის ბლოკნოტი? აი. წავიდე ერთი ვანახო. ვაიმე, ნაგავში გადამეგდო, კაი, წავედი წითელი კრემით დავუწერ მტვანე. აი, შვილო, ორიანი ნახე. ფეხები არ მომჭამო, მაგრამ ორიანით. ემა გაჩერდი გოგო. რატო გაჩერება ვეხედა ბებერი ალქაჯი. ბებერ ალქაჯის ეძახი. So, bye. Slay Queen. Slay Queen. Slay Queen. მე სლეი ბებოები ხო ვერ ამოტყდნენ რა. მე აღარა ვარ სლეი და ბებოებს რაღაც ჭირთ. მე რა ვიცი და დროზე ხა დაჯეგი გავიდა გასვენებ, დასვენებ, რა გასვენება კაცო ვაიმედი და. ეს რა არის? ოიმე, წინანდელია კაცო. 2023-ში იყო. ხო დროზე ჭამე ხა უღონდ ხილი მარტო. აუ არ მინდა ხილი. გინდა. უკაი. კაი. ავიღო ერთი. კაი, ჩვენ შევჭამ მაშინ, იმიტომ რომ მთელი დღე არაფერი არ მჭამია. გოგოებო, თუ არაფერი არ გიჭამიათ, შემთხვევით ჩაურმები ხო არა ვჭამოთ? გააჩუმე ენა. ჭამე რაც არის. ვაიმე ვერ ვჭამ. ჭამე. ფუ, გემო აქვს. არაფერიც გემო არ აქვს. მე მაგას ვიძახი შე დებილო რო არაფერს გემო არ აქვს. ვაიმე ნერვები. კაცი გოგოებო წავედით ახლა. მე მილკი უნდა ავიღო. მილკშეიკი. მესმის. ო მე კოლას ავიღებ. წავედით. ორიათი ჩაგიწერა Slay Queen. ამოწყდი. არ ამოვწყდები. აუ ეხა გაჩუმდები თუ რა გიყო? ვაიმე რა ლაბაზი ბებოა. გოგო შენ ნორმალური ხარ? მე რა გინდა? მეც ვარ Slay. Slay Queen. აუ, ეხა გუნდში სლეი გოგომ გამაკლია რა. ეს ბებრები ხო ვერ მოვიშერე სლეიები და ახლა გუნდში მეყოლება კიდე სლეი. კაი გოგო, ვხუმრობ დროზე, წამოდი, გავიდა დასვენება. ვაიმე. შვილო, შენ სლეი ბებოს ვის ეძახი? სლეი queen. ვის და შენ? აიმე. გოგო, გავიდა და გასვენება კაცო, რისი გასვენება? გავიდა დასვენება დროზე ჩაეთრიე. დასვენების მაგივრად გასვენებას რატო ვიძახი, ვერ ავხვდები. დღეს გაღიზიანებული ვარ, ეგ კვებთ ხვი, ამიტომ ანუ არ შემჩნიოთ, რომ ჩემ გვერდს. ანუ გაკვეთილი ვაფშე. მეტი და ნერვები. ნევრები. მასდარი დაიეკა. ხედავ, არ მინდა დადგენა. მას ბოდიში დაგვიანებისთვის რა გაყვირებს? ვაიმე, შენ კიდე ამ ვაიმე, აი, ნერვებს მიშლი. ვაიმე, გაეთრიე შე კურდღელო რა. პაკა. პაკა და პაკა. დებილი. დავით. მას წვენები უნდა დავლიოთ, ეს ექიმმა დაგვინიშნა ვითომ მოღოთ. დიახ, მას, დიახ, გავიგეთ, ყველაფერი გავიგეთ. ჯვარები ხსნია რა გაიგეთ? მე ეს რაღაცა გამოირჩევს, კაცო, 2 მილიონი წელია ზარი დაირეკა. ეხლა ბავშვებო. კარგი. მოკლედ ახლა ავხსნათ ახალი გაკვეთილი. ტესტი ვინ დაწერა? მას რა ტესტი? ტესტი არ მოგეცით? არა. მოგეცათ? არა, ხო თქვი წინა გაკვეთილზე მოგცემთ მეთქი და დამავიწყდა? მე რატო დამავიწყდა? მას ჩვენ გვეკითხებით? არა, კაი. ავხსნათ გაკვეთილი ახლა, ხო, დიახ, მას. ხო. ბავშვებო, ეს მილქები თუ რაღაც ჯანდაბები დაგეთ, ხო? მივდივართ. ვაიმე, ეს მასწავლებელი რა ყველაფერს მოხლის. დადე აქ. ვაიმე, მოდი შევიდოთ კარა და შევიდოთ. თორე მართლა ყველა.